2000-ში და სამდე კითხვა ევროკავშირისგან და 6000 გვერდამდე პასუხი საქართველოდან. ევროკავშირში წევრობის კანდიდატის სტატუსის მისაღებად ორი ნაწილისგან შემდგარი დოკუმენტი საქართველოს შეაფსო. Კითხვის ორივე ნაწილის შევსების პროცესი არა ინკლუზიური იყო. Ქართული ოცნების გადაწყვეტილებით არც საპარლამენტო ოპოზიციას და არც სამოქალაქო სექტორს ამ პროცესში მონაწილეობა არ მიუღია. Ოპოზიცია ამბობს, რომ პასუხების კვალიფიციურობასთან დაკავშირებით კითხვები აქვთ. Mati Azret, საზოგადოებამ უნდა იცოდეს, რა ჩაწერა ხელისუფლებამ პასუხებში. Ამის გარდა ოპოზიციაში მოლოდინებზე საუბრობენ. Მართველი გუნდის ოპონენტების თქმით, მხოლოდ კითხვის შევსება ვერ მოახდენს გავლენას საქართველოსთან დაკავშირებით მისაღებ პოლიტიკურ გადაწყვეტილებაზე. Ორი რამ არის ახლა მნიშვნელოვანი, მას შემდეგ რაც შევსებული კითხვარი გადაეცა ევროკომისიას. Ერთი არის თვითონ შევსებული კითხვის პასუხები, რამდენად არის დამაჯერებელი და მაგალითებზე დაფუძნებული და მეორე პოლიტიკური გადაწყვეტილება, რომელიც უნდა მიიღოს ევროსაბჭომ, პასუხისმგებლობა აქვს ხელისუფლებას, ჩვენ კითხვის შევსებული არ გვაქვს ანახი. კითხვაში შევსება არ იყო ინკლუზიური, ასევე პრობლემები გვაქვს არსებითი მართლმსაჯულების სისტემასთან, პოლიტპატიმარი ყოს, რომელსაც უკვე აღიარებს ევროპა როგორც პოლიტპატიმარს საკუთარი განცხადებებით, ამ ვითარებაში ჩვენ რა თქმა უნდა საფუძვლიან შიში გვაქვს, რომ ძიმე შეფასებები შეიძლება მოყვეს ამას. ოპოზიციის ჩართვაზე უფრო მნიშვნელოვანი იყო ქართველ ხალხს ცოდნო და რა ვალდებულება აიღეს მათი სახელით. ეს იყო ყველაზე მნიშვნელოვანი. თუმცა შევსებაზე უფრო მნიშვნელოვანი ჩემი აზრით არის ის, რომ ჩვენ გამოვხატოთ სათანადო სურვილი, რომ გვინდა ევროპაში და მზადვართ ამისთვის გარკვეული ვალდებულებებიც ავიღოთ. და ამ სურვილს ვერ ხედავ და ეს მგონია მთავარი პრობლემა და არა ის, რომ ვიღაცამ სწორად შეავსონ არასწორად ეს დოკუმენტი. ამ კითხვაზე გაცემული პასუხების თაობაზე მიღებული გადაწყვეტილების შესრულება მოუწევს მომავალ ხელისუფლებას. ამიტომ აქ უნდა ვიყოთ გონივრულ და სათანამშრომლო ვითარებაში და მე პრაქტიკულად პირდებით, რომ ეს კითხვარი პასუხები აუცილებლად გასაჯაროვდება. Როგორ და როდის ცოტა მოთმინება ვიკონიოთ. მართლმადიდებელი პარტიაში ამბობენ, რომ კითხვის შევსება ფართო საზოგადოებრივი განხილვით იმიტომ ვერ მოხდა, რომ გარკვეული რაოდენობის კითხვები უსაფრთხოების საკითხებს ეხებოდა. ქართული ოცნების კიდევ ერთი არგუმენტით დრო მცირე იყო, სამუშაო კი ბევრი. აზრთა სხვადასხვაობის გამო პროცესი დროში გაიწელებოდა. Რაც შეეხება მთავრობის უწყებების მიერ კვალიფიციური პასუხების გაცემას, მართლმადიდებელი პარტიაში ამასთან დაკავშირებით ეჭვი არ ეპარებათ და ევროკავშირისგან დადებითი პასუხის მოლოდინი აქვთ. Რამდენიმე დღეში გაგრძელდა პრაქტიკულად ეს ყველაფერი, ძალიან დიდი სამუშაო იქნა გაწეული, რაც შეეხება მეორე ნაწილს, რომელიც არის უფრო მეტად და თქვა ტექნიკური ხასიათის, ეხება ეკონომიკურ და სხვა მსგავს თემებს, არის 5000 გვერდიანი დოკუმენტი მომზადებული რამდენიმე დღეში. შესაბამისად, თავადაც შეგიძლიათ განსაზღვროთ, თუ რა მხოლოდ მოცულობის სამუშაოები ჩატარდა, ამასთან დაკავშირებით დეტალურად არის აღწერილი არსებული მდგომარეობა ამ შესაძლებელ კითხვაში. Და ერთი რაც შეეხება სპეკულაციებს, ყველაფერი ეფუძნება ფაქტებს. Ну ეს არის სამკითხვარი 60-ად, თავადაც გვაქვს ნანახი კითხვები. რა შეიძლება პასუხებს, ყველა პასუხი არის რეალურად ფაქტების კონსტატაცია. დავადგინე ასეთი რამ, რომ ევროკავშირს აქვს თავისი პროტოკოლი, ეს არ ყოფილა საქართველოს თავრობის სამხრივი გადაწყვეტილება, რომ აი ამ ფორმატით მომხდარიყო შევსება. ეს არის ევროკავშირის პროტოკოლი, რომელსაც ცალსახად და მკაცრად ჭირდება მიყოლა, ასე ვთქვათ, ასე რომ აქ რაიმე პოლიტიკური სარჩულის ძებნა, ჩემი აზრით, ზედმეტი იქნება. ევროკავშირმა სამ ქვეყანას წევრობის კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით პასუხი დიდი ალბათობით ივნისის მეორე ნახევარში უნდა გასცეს. საქართველო, უკრაინა და მოლდოვა ახლა განსაკუთრებული დაკვირვების ქვეშ იმყოფებიან. გავლენას კი არა მხოლოდ კითხვაში ჩაწერილი პასუხები, არამედ ამ ქვეყნებში არსებული პოლიტიკური ვითარება და რეალური დემოკრატიული რეფორმების გაგრძელებისთვის მზაობა მოახდენს. ალეკო კვეტაძე, ევრონიუს ჯორჯია.